მოგესალმებით. თქვენ მოისმინეთ სვანური საგალობელი წმიდა უღმერთო ანსამბლ კვირიას შესრულებით. ეს ნიმუში შემთხვევით არ შეგვირჩევია, ვინაიდან ჩვენი დღევანდელი გადაცემა დიდ სასულიერო და საზოგადო მოღვაწეს, დეკანოზ იოანეს, ერისკაცობაში ივანე მარგიანს ეწუნება. ივანე მარგიანის სახელი, მისი საქმიანობა ფართო საზოგადოებისთვის ცნობილი მხოლოდ რამდენიმე წლის წინათ გახდა. ამის მიზეზი მეფის რუსეთისა და შემდეგ კომუნისტური რეჟიმის მიერ შევიწროვებული და პატიმრობა გამოვლილი ოჯახის დუმილი იყო. ივანე მარგიანის შვილიშვილმა, ქიმიის მეცნიერებათა დოქტორმა, პროფესორმა, აწ განსვენებულმა შესანიშნავმა პიროვნებამ, ბატონმა თამაზ ლეჟავამ შეკრებილი მასალა ბატონ ანზორ ერქომაიშვილს გააცნო, რომელმაც ნაშრომის მომზადება შესთავაზა. წიგნმა, რომელიც 2008 წელს დაიბეჭდა და რომელსაც დისკის სახით ახლავს 1928 წელს მოსკოვში შესრულებული უნიკალური ფონოჩანაწერები, იმ თავითვე მიიპყრო რომ ისტორიკოსების, ეთნოლოგების, ენათმეცნიერების, ფოლკლორისტებისა თუ სხვა დარგის სპეციალისტების ყურადღება. მან აშკარა გახადა ივანე მარგიანის მრავალმხრივი საქმიანობის განსაკუთრებულობა. სასულიერო და საზოგადოებრივ ასპარეზზე მოღვაწეობასთან, პუბლიცისტურ, ლიტერატურულ, საისტორიო ეთნოლოგიურ და ენათმეცნიერულ ძიებებთან ერთად ამ პიროვნებას დიდი წვლილი ჰქონია შეტანილი ქართული ტრადიციული მუსიკის შეკრებისა და პოპულარიზაციის საქმეში. კერძოდ, მის სახელთან არის დაკავშირებული სვანეთში პირველი ფოლკლორული ანსამბლის ჩამოყალიბება. გასული საუკუნის 20-იანი წლების ბოლოს ზემო სვანეთში რჩეულ მომღერალ მოცეკვავეებისა და საკრავებზო შესრულების ოსტატთა თავმოყრა, საკონცერტო პროგრამის მომზადება, გასროლების ორგანიზება და საუკუნეთა მანძილზე სვანეთში შექმნილი უნიკალური ფოლკლორული ნიმუშების ფართო საზოგადოებისთვის გაცნობა სწორედ ივანე მარგიანის დამსახურებაა. სასულიერო მოღვაწეობის პარალელურად იგი ნაყოფიერად თანამშრომლობდა ქართულ ჟურნალ-გაზეთებთან. ივანეს წერილებს პერიოდულად აქვეყნებდა ივერია, დროება, მოგზაური, ცნობის ფურცელი, მოამბე, წყემსი, შინაური საქმეები. ავტორის ნაზრებში სამი ძირითადი მიმართულება იკვეთება. ერთი, ეს გახლავთ სვანეთსა და ლეჩხუმში მართლმადიდებლური ქრისტიანული რელიგიის გამტკიცება. მეორე, მშობლიური კუთხის მოსახლეობის სოციალური პირობების, სამედიცინო მომსახურებისა და განათლების გაუმჯობესებაზე ზრუნვა. მესამე მიმართულება იყო ერთიანი ქართული თვითშეგნებისთვის ბრძოლა, რაც სვანეთის სკოლებში ქართული ენის სწავლებაში, ტაძარში წირვალოცვის ქართულად წარმართვაში, სვანური ენის ფუძე ქართულიდან მომდინარეობის მეცნიერულ დასაბუთებაში გამოიხატა. იმ პერიოდში არსებობდა რუსი მეცნიერის სტოიანოვის დებულება ქართულისა და სვანურის სხვადასხვაობის შესახებ. თურმე სლავურ გრაფიკაზე დაფუძნებული სვანური ანბანიცკი შეუქმნიათ, რომელსაც სვანეთის სკოლებსა და ეკლესიებში მიზანმიმართულად ნერგავდნენ. ივანე მარგიანმა თავისი ნაშრომებით ძირი გამოუთხარა საფუძველშივე მცდარ ამ თეორიას და სვანურ კილოკავებში შემორჩენილი ლექსიკური მასალის ძველ ქართულთან შედარების გზები დასახა. ალექსანდრე ხახანაშვილისადმი მიწერილ წერილში მას მითითებული აქვს სახარების ტექსტში მოძიებული 20 სიტყვა, რომელიც სვანურ მეტყველებაშია შემორჩენილი. საგულისხმოა, რომ თავისი ფოლკლორული ანსამბლის გამოსვლების შეჯამებისას სვანურ სიმღერებს იგი ყოველთვის ძველ ქართულს უწოდებს. ახლა ერთ ასეთ სიმღერას, ლაჟღვაშს, შემოგთავაზებთ ანსამბლ კვირიას შესრულებით. Thank you.
Ivani Margiani, 1872 წელს ზემოსვანეთში, მულახის თემის სოფელ მუჟალში, მღვდლის ოჯახში დაიბადა. სწავლობდა ჯერ ქუთაისის გიმნაზიასა და სასულიერო სასწავლებელში, შემდეგ თბილისის სემინარიაში. აქ იგი კორნელი გეგელიძესთან მეგობრობდა. სემინარიის დამთავრების შემდეგ მღვდლად დაკურთხეს და ზემოსვანეთში, სოფელ ჩოლურში გააგზავნეს. იმავდროულად იგი სოფლის სამრევლო სკოლის მასწავლებლადაც დაინიშნა. მალე აირჩიეს ლაშხეთის კეთილმოწესედ. რის შემდეგაც ღვთისმსახურებას აღავლენდა სოფელ ჟახუნდერის წმინდა გიორგის ეკლესიაში. ივანე მარგიანის ავტორიტეტსა და საზოგადოებრივ აქტიურობაზე მიუთითებს ის, რომ იგი მეგზურობას უწევდა პოლიევქტოს კარბელაშვილს სვანეთის კულტურისა და ისტორიის შესწავლისათვის ორგანიზებულ ექსპედიციაში. ხოლო 1910 წელს ექვთიმე თაღაიშვილის არქეოლოგიურ ექსპედიციას ახლდა ლეჩხუმსა და სვანეთში. მარგიანი 1906 წლიდან ცაგერის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების ტაძრის წინამძღვარი. ცოტა ხნის შემდეგ კი ცაგერის ოლქის მთავარ უხუცესია. ლაშხეთისა და ცაგერის ოლქების შეერთების შემდეგ მამა იოანემ იქ აქტიური აღმშენებლობა დაიწყო. აიგო 4 ახალი და განახლდა 9 ეკლესია. ცაგერის ტაძარს გაუკეთდა ეზო და გალავანი. დაიდგა და მოიხატა ახალი კანკელი. აშენდა ახალი სამრეკლო. მკაცრი კლიმატური პირობების, უგზოობისა და იმ პერიოდის რევოლუციური გამოსვლების ფონზე ეს ნამდვილად არ იყო იოლის საქმე. 1917 წელს ივანე მარგიანს დეკანოზის წოდება მიანიჭეს. იგი იყო საქართველოს სამოციქულო ეკლესიის კრებების აქტიური მონაწილე. ივანე მარგიანის ფოლკლორული ჯგუფი 1928 წელს ჩამოყალიბდა და ბევრი მას სვანური სიმღერისთვის დამახასიათებელი საფერხულო შესრულების წესიდან გამომდინარე სიმღერისა და ცეკვის ანსამბლად მოიხსენიებდა. საბჭოთა პერიოდის ოფიციალური პრესა და მედია ანსამბლის ხელმძღვანელად მურზაყან დადეშქელიანს ასახელებს. მაგრამ საოჯახო ფოტოები და სხვა დოკუმენტები ადასტურებს, რომ ივანე მარგიანის დაპატიმრებამდე ეს პიროვნება გუნდის რიგით წევრობას ადმინისტრატორის ფუნქციებსაც უთავსებდა. შემდგომში ამ კოლექტივს ცნობილი მომღერალი და ლოტბარი პლატონ დადვანი ჩაუდგა სათავეში და პოლიტპატიმარ ივანე მარგიანის სახელის ხსენება აღარავის უცდია. არადა სწორედ მან მოიძია, აღადგინა და დაკარგვას გადაარჩინა მრავალი სვანური სიმღერა, ცეკვა და საეკლესიო საგალობელი. ახლა გთავაზობთ ფრაგმენტს 1928 წლის საარქივო ჩანაწერიდან. ეს გახლავთ ივანე მარგიანის გუნდის მიერ შესრულებული სვანური სიმღერა შამარერა. სრულად კი ამ სიმღერას ჩვენი რუბრიკით გაცოცხლებული ჩანაწერი ანსამბლი შავნაბადა წარმოგიდგენთ. ივანე მარგიანს თავისი 18-კაციანი ანსამბლი თბილისში და საბჭოთა კავშირის სხვა ქალაქებშიც, ერევანში, მოსკოვში, ლენინგრადში ყოლია გასტროლებზე. 1928 წლის გაზეთებში ეს გამოსვლები საკმაოდ ვრცლადაა გაშუქებული. ზოგიერთ სტატიაში საგანგებოდ არის განხილული სვანური ქორეოგრაფია. მათი ფერხულის უზადო სიზუსტე კორდებალეცაც კი დაამშვენებდაო, აღნიშნულია ერთ-ერთ საგაზეთო პუბლიკაციაში. სხვადასხვა ბატონ თამაზ ლეჟავას სვანეთში ყოფნისას ტყეში თურმე ის ადგილი აჩვენეს, სადაც ივანე მარგიანი გუნდს ავარჯიშებდა. თანამედროვეების გადმოცემით, ცალკეული მოძრაობების შეზღუდვა დაფიქსირებისთვის ივანეს თურმე თოკებიც კი ჰქონია გამული.
სტატიებში ხაზგასმითაა აღნიშნული სვანეთიდან პირველად ჩამოსული ანსამბლის რეპერტუარის არქაულობა, ჟანრობრივი თავისებურებები, კერძოდ საგმირო თემატიკის პრიორიტეტი, საშემსრულებლო მანერის განსაკუთრებულობა, საკრავებზე, ჩანგსა და ჭუნირზე დაკვრის ოსტატობა. რუსი მუსიკის მცოდნეების ყურადღება მიიპყრო მათი სიტყვებით, რომ ვთქვათ, სვანური მუსიკის კოლორიტულმა, ევროპულისგან განსხვავებულმა ჰარმონიამ, ზოგჯერ ყვირმა, დისონირებულმა გერათშეთანხმებებმა, სინქრონულ პარალელურმა სვლებმა და სადა ფაქტურამ. ახლა გთავაზობთ სიმღერა გერეგილის ივანე მარგიანისეულ ვარიანტს, რომელსაც ანსამბლი შავნაბადა წარმოგიდგენთ. ივანე მარგიანი მრავალმხრივი მოღვაწე იყო. იგი ზრუნავდა ქართული კულტურის ძეგლების მოვლა-პატრონობაზე. წუხდარა ხატებისა და საეკლესიო წიგნების შენახვის არასახარბიელო პირობებზე ფიქრობდა სიძველეთა მუზეუმის დაარსებას. მევახშეთა მარწუხებისგან მოსახლეობის დახსნის მიზნით 1912 წელს ჩამოაყალიბა ცაგერის საკრედიტო ამხანაგობა. სერიოზულად იყო დაკავებული მეფუტკრეობით. სპეციალურ ლიტერატურას უცხოეთიდანაც კი იღებდა. პროპაგანდას უწევდა ფუტკრის ქართულ ჯიშს. საინტერესოა, რომ თაფლს იგი ქვევრებში ინახავდა, საიდანაც თანასოფლელებს უფასოდ შეეძლოთ ნატურალური პროდუქტის წამლაც წაღება. არის ცნობები, რომ ივანე კარგი მთასვლელიც ყოფილა. ცაგერის კომკავშირლებმა ივანე მარგიანს საჯაროდ ღვთის უარყოფა მოსთხოვეს, რაც მან არ გააკეთა. სახლის ჩამორთმევისა და სვანეთში დაბრუნების შემდეგაც უამრავი წინააღმდეგობა შეხვდა. ბევრი სვანი არ დაემორჩილა მთავრობის გადაწყვეტილებას კერძო საკუთრებაში არსებული მიწების საერთო საკუთრებაში გადაცემის თაობაზე და ტყეში გაიჭრა ყაჩაღად. ივანე მარგიანს, როგორც დიდი ავტორიტეტის მქონე პირს, რაიონის ხელმძღვანელობამ შუამავლობა სთხოვა. ივანე დათანხმდა, მაგრამ მოითხოვა ხელისუფლებასთან დაპირისპირებულთათვის ხელშეუხებლობის გარანტიები. გარკვეული დროის შემდეგ მთავრობამ პირობა დაარღვია, რის გამოც ივანე მათთან ურთიერთობა გაწყვიტა. 1931 წელს იგი დააპატიმრეს. შავ სიაში მოხვედრის შემდეგ არც ოჯახის წევრების რეპრესირებას მოერიდნენ.
მისი შვილი თამარ მარგიანი გარიცხეს უნივერსიტეტიდან. მოგვიანებით იგი კორნელი კეკელიძის ძალისხმევითა და მოქალაქეობრივი სიმამაცის წყალობით აღადგინეს. სამშობლოს დამოუკიდებლობის დაკარგვითა და ღვთისმსახურების აკრძალებით გამოწვეულმა სევდამ მძიმე დიმოქმედა ივანე მარგიანის ჯანმრთელობაზე. 1933 წელს 61 წლის ასაკში ის გარდაიცვალა და თბილისში ვერის სასაფლაოზე განისვენებს. აშკარაა, რომ ივანე მარგიანი ილია ჭავჭავაძის სულიერი მემკვიდრე იყო. დევიზის მამული ენა სარწმუნოება, ჭეშმარიტი მიმდევარი და ცხოვრებაში რეალურად გამტარებელი. რამდენად აქტუალურად ჟღერს დღეს ერთ-ერთ წერილში ნათქვამი მისი სიტყვები. კარგი ის არის, როცა ხალხი ვარდივით შიგნიდან იფურჩქნება, იზრდება და გარედან არ იწებებს ათასნაირ მისი ბუნებასთან შეუხამებელ ზნეჩვეულებებს. და როგორც ზემოთ აღვნიშნეთ, მოსკოვში ყოფნისას ანსამბლის რეპერტუარი ფირფიტაზე ჩაუწერიათ. ბატონმა ანზორ ერქომაიშვილმა ჯერჯერობით მხოლოდ 8 ნიმუშის მოძიება შეძლო. მოგმართავთ თხოვნით და ეს ივანე მარგიანის შთამომავალთა თხოვნაცაა. თუ რომელიმე ოჯახში ან კოლექციონერის ფონდში შემთხვევით შემორჩა ივანე მარგიანის გუნდის ფირფიტები, აუცილებლად გამოგვეხმაურეთ. გემშვიდობებით მომავალ კვირამდე. გიყვარდეთ ქართული სიმღერა და გემღერებოდეთ.